სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. რამდენად უსაფრთხოდ გრძნობთ თავს? არ გამიმახვილებია ყურადღება, მაგრამ ისე არ გრძნობ უსაფრთხოდ თავს. გაიზარდა რამდენად? როგორც იყო, ფიქრობ ისე ნეიტრალურად არის რა. Ну, თავისთავად რაღაც ჩვეულებრივად ხა ხალხი ერკვევა და უკვე გაცნობიერებულია, რომ დანაშაულ უკვე დასჯადია და ყველა თავისებურად თვლის, რომ არიდოს თავი რა. ადრე უფრო უსაფრთხოდ გრძნობდი თავს. ახლა უფრო ბევრი ნასვამები არიან, ლოთები რაღაც ესე დადიან და ბევრი ჭუბი ხდება და კამათი. თავისუფლად შეგვიძლია ქუჩაში სიარული, არ გვაქვს შიში, არ გვაქვს ბანკომატთან მიახლოების შიში, რომ ვინმე თავზე არ დაგვესხას და ხელფასია თუ რასაც ავიღებთ არავინ არ წაგვარტყოს და სახლსაც, სახლშიც. მაგალითად, თვეობით მაქვს რაბაჩი სახლი, სოფელში ვცხოვრობ, დატოვებული და არ მაქვს იმის შიში, რომ ვინმე შევიდეს. მე რო გითხრათ, ჩემთვის პრობლემა არასდროს ყოფილა ქურდობა, ნაკლებად გამიგია ქალაქში. სტატისტიკური მონაცემებიც რომ გითხრათ, არ მაქვს და სავარაუდოდ მე მგონი არაფერი არ შეცვლილა იგივე სიტუაცია როგორც იყო. გაზრდილი არ არის კრიმინალური მდგომარეობა. ახალციხე საერთოდ წყნარი ქალაქია, ერთმანეთს ვიცნობ და აქ საშიში არაფერი არ არის, არავის მიმართ.